საექსპერტო კრიმინალისტიკურმა დეპარტამენტმა 626 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება გაანადგურა. მათ შორის კოკაინი, ჰეროინი, მეტადონი, ალფოპევები და სხვადასხვა სინთეტიკური ნარკოტიკები. აღნიშნული ნივთიერებები სხვადასხვა დროს საგამოძიებო მოქმედებების შედეგად არის ამოღებული და მათი საერთო ღირებულება შავ ბაზარზე 19 მილიონ ლარს აღემატება. პროცესი მაღალ ტემპერატურულ ღუმელში გარემოს დაცვითი სტანდარტის სრული დაცვით განხორციელდა. ჩატარდა მორიგი ღონისძიება, რომელსაც ესწრებოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ასევე პროკურატურის და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. აღნიშნული ღონისძიება ტარდება 3 თვეში ერთხელ და მოსამართლის მიერ მიღებული კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილების საფუძველზე გავანადგურეთ რამდენიმე 100 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალებები და ფსიქოტროპული ნივთიერებები. აღნიშნულ საქმეებზე უკვე მიღებულია სასამართლოს გადაწყვეტილებები, როგორც განმარტე და ნარკოტიკულ დანაშაულში ჩართულ პირებს მისჯილი აქვთ მრავალწლიანი თავისუფლების აღკვეთა. ასევე გასათვალისწინებელი და ეს ყველაფერი ასევე მიუთითებს იმაზე, რომ პროკურატურას აქვს მკაცრი მიდგომა ნარკოტიკულ დანაშაულში ჩართული პირების მიმართ, მისი რეალიზატორების, ხელშემწყობების მიმართ და აღნიშნული გაგრძელდება ასევე მომავალშიც.